ეს არის ჩემი ბომბორა. ტრისას, ამა ეს ძაღლი. ესე იგი, მეცხვარის ნაჯვარია. თუ ვინმე ჩაუვარდა რა, ბობა, აბა მომხედი აქ. ხო, თუ ვინმე ჩაუვარდა ხელში, აი მე მტრისას, ვაი მის ბრალი. ვაი მის ბრალი რა. ბობა. აბა. მოდი ჩემთან აბა. მოდი. მომი აბა თათი მომეცი, თათი მომე. თათი მომე. თა მასი არა. თათი მომე. მომე თათი მომე. მომე თათი მომე. აჰა. აი, ეს არის კაცი. კაცური კაცია. ადეგ ეხლა ფეხზე, ადეგ ფერ მოვიდა წყალი. წყალი მოვიდა ეხლა. აი წყლისა, წყლის წყალს როგორ როცა სუმოფერება უნდა. ეს ეგრევა რა. ესე მე მგავა, მეც ეგრევა რა, სუმოფერება. ბობა, აბა შენ მოიცა, გაჩერდი ეს წამი. აბა მოიცა. აბა მოიცა, მომხედე. აბა აი შეახედე ერთი დაგინახოს მსოფლიო რა როგორი ხარ, სილამაზით სავსე, გაღრიჭინებული. ა? აბა ბობა, მომე თათი მომე თათი. ნახე რა მაგარი. მოდი ჩემთან, მოდი. ნახე რას მოდის, მოდი. დაჩედი, სტოპ. თათი მამე. მომე თათი. გადი მეთქი უკან ახლა. უკან გადი, მოდი აქა ახლა. თათი მომეცი. ეს არის მაგარი ძაღლი. ეზოს დამცველია რა. ესე იგი ატო ჩაევარ ხუთი კაცის ადგილს ანთავისუფლებს რა. არა ბობა. ხო? ოჩახ. მოიხედი აბა აქეთ, ერთი მოიხედი აქა. მოდი, აბა ერთი. ერთი მოიხედე. ბობა მოიხედე. ა მაგარი ხარ რა, მაგარი. ეს ნახეთ რა. კაროჩე რა, ზაქივით არის. ნახე, ამხელა არის, წარმოიდგინეთ. არა, ზატო იმედია რა. საცაგინა წადი, ღონ საჭმელი დაუტოვე.